მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის არხი ანონიმური ფაქტები. დღევანდელი ვიდეო გეოგრაფიას დაეთმობა, ხმელთაშუა ზღვის 10 საუკეთესო კუნძული. დავიწყოთ. სარდინია, სურმუხტოვანი სანაპირო, ძალიან სუფთა წყალი და თვალის მომჭრელი სილამაზის ყურეები. მარგალიტი იტალიის კუნძულებს შორის, სადაც იხარჯება დიდი ფული, გზებზე კი ხანდახან ფერარისა და მაზერატის საცობებია. კუნძული რეკორდულად მოკლე დროში იქცა ფუფუნების ოაზისად. კორსიკა, ლამაზი პლაჟები, ხეობები, მთები და დიდებულ ტყეებში ბუდეებივით განთავსებული სოფლები. მას ყველაფერი აქვს იმისთვის, რომ რაიმე მნიშვნელოვანი პერიოდი გაატაროთ საუკეთესოდ. იბიცა, ადგილი, სადაც ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი და Yahoo-ს გენერალური დირექტორი თავიანთი ოჯახებით არდადეგებს ატარებენ. იბიცაზე შეუძლებელია ლაქშმი მიტალის, რომან აბრამოვიჩის, დევიდ გეფენისა და საუდის არაბეთის სამეფო ოჯახის თეთრაფრიანი იახტები შეუმჩნეველი დაგრჩეთ. მალიორკა, ცხელი მზე, თბილი წყალი, მუდმივად თანამედროვე ფლამენკოს რიტმი და კორიდის მაჯისცემა. ეს მალიორკაა, ხმელთაშუა ზღვაში ბალეარის არქიპელაგის ყველაზე დიდი კუნძული, რომელიც ტურისტებს ყოველწლიურად სთავაზობს ახალ-ახალ, სულ უფრო კომფორტულ საშუალებებს დაუვიწყარი შვებულების გასატარებლად. უნიკალური კლიმატის კუნძული კორფუ. კორფუ ხმელთაშუა ზღვის ყველაზე მწვანე კუნძულად ითვლება თავისი ეგზოტიკური სანაპიროებით, ზეთისხილით, ჭალეებით და ფორთოხლის ბაღებით. კუნძული სამეფო ოჯახების წარმომადგენელთა სახლად არის მიჩნეული. მიკონო, ფირუზისფერი ზღვა და ოქროსფერი ქვიშა. კუნძული მიკონო ევროპის მასშტაბით ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ გასართობ ადგილად ითვლება. კუნძულზე არაჩვეულებრივ დასვენებასთან ერთად ადრენალინის მოყვარულებს უდიდესი სიამოვნება ელოდებათ. დიდი ოცნების პატარა კუნძული, მალტა. ამ პატარა კუნძულის გარშემო კამკამა ზღვაა, ზოგან ქვიშიანი ლაგუნაა, ზოგან ქვიანი სანაპიროები. კლიმატი რბილი და თბილია, ზღვაში ბანაობა ნოემბრის ბოლომდეა შესაძლებელი. თუ შოპინგის მოყვარული ხართ და გიზიდავთ ეგზოტიკური ძველი ქალაქები, საპორტო ქალაქები, ზღვა და ღამის აქტიური ცხოვრება, მაშინ აუცილებლად ეწვიეთ მალტას. სანტორინი. სანტორინიზე ნახავთ წითელ კლდეებს, თეთრ ქარის წისქვილებს, ლურჯ ზღვას, შავ პლაჟებს და საუკეთესო განწყობას. ეს კუნძული საბერძნეთის სავიზიტო ბარათია. სიცილია. უნიკალური კულტურების სინთეზისა და ულამაზესი ბუნების წყალობით სიცილია იზიდავს როგორც საზღვაო დასვენების მოყვარულებს, ასევე ისტორიული ადგილების მოყვარულებს. სამხრეთ სანაპიროზე ქვიშიან-კენჭიანი პლაჟებია, ხოლო ჩრდილოეთ სანაპიროზე ქვიანი. საინტერესოა ადგილობრივი სამზარეულო, რომელიც გამოირჩევა ხორცის, თევზის, პასტისა და ტკბილეულის მრავალფეროვანი ასორტიმენტით. ლეფკადა. თუ წყლის სპორტის მოყვარული ხართ, ლეფკადა აუცილებლად უნდა ნახოთ. ქათქათა თეთრი ქვიშა, ლაჯვარდოვანი ზღვა და მეთევზეთა პატარა სოფლები ლეფკადას მიმზიდველობას, ტურისტების სიმრავლეს მატებს და ის ერთ-ერთი საუკეთესო კუნძულია. დღევანდელი ვიდეოც ამით დასრულდა. არ დაგავიწყდეთ გამოიწეროთ არხი და მოიწონოთ ვიდეო. გინდა რომ შენი არხის ან ნებისმიერი პროდუქციის რეკლამა განთავსდეს ანონიმურ ფაქტებზე, მაშინ ეწვიებ მულს, რომელიც აღწერაშია მითითებული, ან პირდაპირ Facebook-ის გვერდზე დაგვიკავშირდი.